ქუთაისის სტრატეგიული განვითარების გეგმის განხილვა რამდენიმე დღეში დაიწყება. მის ფორმირებაში ადგილობრივი თვითმმართველობა, არასამთავრობო სექტორი და საზოგადოება იყო ჩართული. ქალაქის სტრატეგიული განვითარების გეგმა კიდევ ერთხელ საჯაროდ განიხილეს. როგორც ქუთაისის მერი შოთა მურღულია აცხადებს, დოკუმენტმა არაერთხელ განიცადა ცვლილება, საბოლოო სახეს კი საკრებულოში დამტკიცების შემდეგ მიიღებს. ქუთაისის სტრატეგიული განვითარების გეგმის საბოლოო ვერსიის კიდე განხილვა მიმდინარეობს, ანუ საჯარო განხილვა. შეიძლება ვთქვათ, რომ დაახლოებით ერთწლიანი პროცესი, რომელშიც ჩართული იყო როგორც სამეცნიერო წრეები, ასევე აბსოლუტურად ყველა ადამიანი, ვისაც სურვილი ჰქონდა სხვადასხვა აქტივობები ჩატარდა. დაახლოებით 100-მდე სხვადასხვა განხილვა, აქტიობა და ალბათ ყველა ადამიანს, თუ ვინმე სურვილი ჰქონდა ჩართულიყო ამ პროცესში, ჰქონდა ამ ყველაფრის შესაძლებლობა. შეიძლება ჩვენც ვახდენდით ამის პროვოცირებას, სხვადასხვა უბნებში ვახდენდით ამის განხილვას, უნივერსიტეტებში და მიიღო ამ დოკუმენტმა საბოლოო ვერსია, რომელიც უკვე უნდა შევიდეს საკრებულოში. ამიტომაც ჩვენ კიდე ერთი დამატებითი საჯარო განხილვა დავნიშნეთ. თითქმის ყველა საკითხთან იყო არაერთი მოსაზრება. ჩვენ მუდმივად მუშაობთ ამ ხნის განმავლობაში ამ დოკუმენტზე, მუდმივად ხდება დახვეწა. დღევანდელ დღესაც მე პირადად მასზე მუშაობდი და ჩვენი გუნდი მთლიანად. ამ აღნიშნული შეხვედრის შემდეგ კიდევ გარკვეული ცვლილებები შევა მასში და ბუნებრივი არის უკვე ასე პროექტის სახით, საბოლოო პროექტის საბოლოო ვერსია შევა საკრებულოში შემდგომი განხილვისათვის.